პირველი მობილური ტელეფონის გამოგონებიდან 45 წელი გავიდა. დღეს მობილური ტელეფონი იუბილარია. რამდენად საჭირო და აუცილებელი ნივთია ის. უადვილებს თუ არა ყოფით ცხოვრებას ადამიანებს. ძირითადად კომუნიკაციის რომელ საშუალებას იყენებს მოსახლეობა, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. 1973 წლის 3 აპრილს მოტოროლას მობილური კავშირის განყოფილების დირექტორმა მარტინ კუპერმა მობილური ტელეფონიდან ზარი პირველმა განახორციელა. მას შემდეგ 45 წელი გავიდა. დღეს 21 საუკუნეში კი რთული წარმოსადგენია მობილური ტელეფონის გარეშე ცხოვრება. ეს ის ნივთია, რომელიც თითქმის ყველა ოჯახში იმდენია, რამდენი წევრი წყავს მას. ადამიანებს რთულად წარმოუდგენიათ მობილურის გარეშე ყოველდღიური ცხოვრების სრულფასოვნად წარმართვა. შუა უფროსი თუ ახალგაზრდა მას არაფუფუნების, არამედ საჭირო და აუცილებელ ნივთად მიიჩნევს. ნამდვილად მობილურის გარეშე არ შემიძლია, პირადად მე არ შემიძლია და შეგვიძლია. ყველაფერს საკითხებს, რაც კი ეს არის, ყველაფერს მიგვარებს მობილური. ყოველდღიურად საჭიროა ტელეფონი იმისთვის, რომ თუნდაც მეგობრებს დაუკავშირდე, არ რაღაც ახლობლებს, საქმის გასარკვევად არ რაღაც, ეს საჭიროა. ტელეფონის გარეშე ალბათ შეუძლებელია. მობილური ჩემთვის ყველაფერია. უკავშირდები ახლობლებს, ნათესავებს, მეზობლებს. ცუდი ამბავია თუ კარგი ამბავია, ყოველთვის დროზე ადრე უგებულო. მეხმარება ყველაფერში, ამბის გაგებაშიც, ადამიანებთან კონტაქტშიც, რაღაც ბანკების ანგარიშების ჩაწერა, გადმოწერა, გადაწერა, რა ვიცი, ყველაფერში. სოციალურ ქსელებში 21 საუკუნეში მობილურის გარეშე და ინტერნეტის გარეშე კომუნიკაციის გარეშე არაფერი არ გამოვა. აი როგორ გითხრათ, მეც უკვე მიჭირს მის გარეშე ყოფნა, მაგრამ სახლში ჯგუაზი არა ვარ. 3 წლის ბავშვიდან დაწყებული ყველა ტიკ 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 ჯგუაზი არ არიან და მე გამესაუბრეთ ხალხო, აკავარ ყირივარ ხოლმე. მაგრამ რა ვქნათ, აუცილებელი ნივთი გახდა. ძალიან კაი საშუალებაა. შეიძლება ითქვას კარგზე კარგი, იმიტომ რომ ახლა დღევანდელი ცხოვრება წარმოუდგენელია, კომუნიკაციის საშუალება ერთ-ერთი პირველადი საშუალება ნახდათ მაგია ახლა. უწინ კი ბატონო, ყველა ყველაფერი იცოდა ვინსა იყო, მაგრამ ახლა მობილური კაი რამეა. მობილური არის ძალიან კარგი საშუალება. ურთიერთობისათვის, მოკითხვისათვის და რა ვიცი. ადრე წვალობდით კიდეც თქვენ, ხო და ახლა ძალიან გაუჯობესა და ძალიან კარგი არის. მრავალი მარკის არის, რამდენი როგორიც გინდა, რაც გინდა, შეიძლება იაფი და კარგი, ყველაფერი კარგია. ახლა რამდენი წელი გაქვს უკვე ეს ნივთი? ეს ერთი 10 წელია მაქვს დაახლოებით. ხო, ძალიან კარგი არის და დიდი მადლობა ამის შემომწანს. ადამიანები თანხმდებიან იმაზე, რომ მობილური ტელეფონი ყველაზე მარტივი და იოლი საკომუნიკაციო საშუალებაა, თუმცა ძველ დროსაც ნოსტალგიით იხსენებენ. ახსოვთ რიგები ფოსტაში სატელეფონო ჯიხურებთან. ნაღლობენ მობილურის გამო ადამიანებში უშუალო კონტაქტის გაქრობის გამო. რა თქმა უნდა, მობილური ეს არის ყველაფერი, მაგრამ თუმცა ისე ხანდახან იმის ნოსტალგიაც მაქვს, ადრე რო იყო. აი ეს ჩვეულებრივი რაღაც ტაქსაფონებივით რო იყო რაღაც, რომ დარეკავდი, შეხვიდოდი სპეციალურად, აი მიწერ-მოწერა წერილების რო იყო, ამის აგიც მენატრება მართალი გითხრა, ეს კულტურა აღარ არის უკვე, წერის კულტურა დაიკარგა ჩემი აზრით, ამის გამო რომ აი SMS-ი და მობილური. იხსენებ იმ დროს, რომ არისო მობილური ტელეფონი, ურთიერთობდით ერთმანეთთან, ფოსტაში ავდიოდით, ყველგან მრეკავდით რაღაცა, მაგრამ ასეთი ფართო ურთიერთობები მაინც არ იყო. მეორე მხარე იგია, რომ შეიძლება რომ მეძებდე კაცს, ხომ და გემალოს უცებ. არა, ეს ხუმრობით რა თქმა უნდა და ერთ ორხელ დამხვდა, დამჩა სახლში, სიჩქარიდან გამომდინარე გურულები ყოველთვის ჩქარობთ და სადღაც მიგვეჩქარება და დამჩა სახლში და ძალიან ესეთი დიდი დისკომფორტი მქონდა, იმიტომ რომ რეკავდნენ და მე ახლა თუ ტელეფონს არ უპასუხე, ისე საგეიგებენ, სავარ მე რო ვიყვე. განსხვავებით დღევანდელი მობილურებისა, რომელიც კომპაქტური და მოსახერხებელია, პირველი მობილური კილონახევარს იწონიდა. მისი აკუმულატორი მხოლოდ 35 წუთიან კავშირის შესაძლებლობას იძლეოდა. ტელეფონის დასატენად კი 10 საათზე მეტი დრო იყო საჭირო. პირველ მობილურს დონა ტაკი ერქვა.